ხვალ კი საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო სიტუაციაზე დასკვნას ენდიაის დელეგაცია გამოაქვეყნებს. წინასწარი კვლევების პრეზენტაცია დილის 11 საათზე სასტუმრო თბილისი-მარიოტში გაიმართება. ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიულ ინსტიტუტის სპეციალური დელეგაცია უკვე მეოთხე დღეა თბილისშია და არჩევნების წინა პერიოდს აკვირდება. ჯონ ბასთან ერთად გამართულ პრეს-კონფერენციაზე ენდიაისა და აირაერეს წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ივლისში საქართველოში გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისია ჩამოვა. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე კი მოკლევადიან დამკვირვებელთა ბევრ ჯგუფს ელოდებიან. აირა ის ეყოლება გრძელვადიანი და მოკლევადიანი დამკვირვებლების საქართველოში. ეს მისია შედგება როგორც ამერიკელი, ისე ევროპელი დამკვირვებლებისგან. გრძელვადიანი დამკვირვებლები საქართველოში ჩამოვლენ 21 ივლისს. რამდენიმე დღე დაეთმობა ინსტრუქტაჟს, შემდეგ კი ისინი გაემგზავრებიან რეგიონებში. ჩვენი დამკვირვებლები განლაგდებიან აჭარაში, სამეგრელოში, იმერეთში, სამცხე-ჯავახეთში, ქვემო ქართლსა და კახეთში. ხვალ ჩვენ გავახმოვანებთ წინასაარჩევნო დაკვირვების შედეგებს. ამას მოყვება ივლისში ჩვენი გრძელვადიანი დამკვირვებლების ჩამოსვლა საქართველოში. შემდეგ კი მოკლევადიანი დამკვირვებლები ჩამოვლენ დიდი რაოდენობით. მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ორივე ინსტიტუტი იმოქმედებს იმ პრინციპების თანახმად, რომელიც მიღებულია სადამკვირვებლო მისიების ფარგლებში და გაეროს მიერ ინიცირებულია 2005 წელს. ეს პრინციპები არის ის სახელმძღვანელო, რომლითაც ჩვენ მოქმედებ და ვიმოქმედებ მიუკერძოებლობის საფუძველზე.